ჩვენი შემდეგი სტუმრები ბრძანდებიან გურული მამა და ტიქტოკერი შვილი. რა ფერმა გეწონა ჩემი ცეკვაც, ა? აი, აბა რაია? დეინახავ შენ რამდენი გამომწერი დამემატება TikTok-ზე. მაი რაია? ცეკვა იქნება, ცოლად რომ მოგიყვან და 9 თვის თავზე, მე და შენ რომ ვიცეკვებთ დუეტში ამას. Yes, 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 dip, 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 W, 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 yes, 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 yes. დეი მახსოვე ჩემი სიტყვა. ჩვენ ცეკვას უფრო მეტი ნახვა ექნება, ვიდრე ჩემი და ჩემი ძაღლის ჯეკაიას დუეტს ქონდა ყეფასში. აუ, რა შუუბერეთ? ყველა მეუბნეოდა და შენ აჯობე ჯეკაიას ყეფაშიო. აბა? რაიო? არ მინახავსო? ჩემი და ჯეკაიას ყეფა არ გინახავს, ა? აბა, ვის ყეფას უყურებდი იმ დღეს TikTok-ში? სხვისას უყურებდი და ჩემზე ფიქრობდი? ჩემი გაჩვენო? აუ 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 აუ. აი, ქლაგა დაწლევს. რა შოვი, მამიკო, მღუპა? ვოუ, კი არა, გაყოცეცა. რაგინდა რა? სასოლეს ველაპარაკები TikTok-ში. გადირიე ბიჭო? ძაღლი მოყავს, ცოლა, შაშობელ ძაღლო? ვაი ძაღლი, მამა, ანგელოზივით გოგოა. გაგაცდო მერე. ა, მასე მპირდებოდი შენ გუშხამ. პარტიაში შევალ და პოლიტიკოსი გავხდებიო, მაგრამ სადა? მინდოდა პოლიტიკოსობა, მაგრამ რაც გინდა. მივედი ვნახე და გადავიფიქრე. ბიჭო, კი, მაგრამ რა ნახე ამ ფერი ამ პოლიტიკაში? რა ვნახე და დამაყურე აგერ? შარიანი დრუარი და ჟამი ვერ ენდობი მაგეს ერთი წამი. სამი რამე უნდა ყველა სამი. სკამი, სკამი და სკამი. შარიანი დრუარი და ჟამი ვერ ენდობი მაგენს ერთი წამი. სამი რამე უნდა ყველა სამი. სკამი, სკამი და სკამი. ვერ იყოფენ პირველობას შხუბია და კამათია. გონიათ რომ ეს ქვეყანა მართლა უკი ამათია. ბიჭის ერთი რიარია, ამისკენა რა ვარია? სკამებია ცოტა თვარა მსურველები მრავალია. მთავრობაში მოსვლა უნდა ყველას ელანძე. ჩივიან ყოლიფერს რაც ადგებათ ენაზე. აღარაა ნერვები და თავში ტვინი მიდუღს, აი როის დამთავრდება ტიტუ. შარიანი დრუარი და ჟამი ვერ ენდობი მაგენს ერთი წამი. სამი რამე უნდა ყველა სამი. სკამი, სკამი და სკამი. იო! აი, კაი მამა, გევიგე. პოლიტიკა არ გინდა. და ბიჭო, ისე გოგო თუა და საცოლე, რა თუნდა მაგას ტიკტოკი და ყეფა. მოკიდე ხელი და მეიყვანე სახლში. მეც ხო მინდა შვილიშვილები, მეც ხო მინდა გამიხარო. კაი, მე ვიყვან. ქორწილს თუ გადამიხდი და სამოგზაურო თუ გამიშობ. სადა? იქინე. ო, იქინე ძვირია. მაშინ იქინე. არც იქინეა იაფი. მაშინ აქანე. აქანა კიდო შეიძლება. ბიჭო, დასვენება თუ გინდა და მოგზაურობა, აგერ არა ბესთრეველი, მეივლი მთელ დუნიას დიდებულად. ისე რამხელა სეფას წამოვჭიმავ შენი ქორწილისა? რა ისეფა, მამა? მე ქორწილში რესტორანში უნდა გადავიხადო, აბა. ბიჭო, რესტორანში თუ გინდა გადაიხადო, თლას სასწაულ რესტორანში მიგიყვან. რომელში? გურამიშვილის მარანში. ო, მაი, კაია. კაია, აბა, რაია? მამიკო, შენ ოღონდ ქალი მეიყვანე და ქორწილსაც გადაგიხდი და ვისაც გინდა იმას დაგიპაიჯე. მაინც ვის? აგერ, გამოსაჩენი კაცია, ყველა იცნობს. დავპაიჯოთ გია. რომელი? ბაღაშვილი? უფ, ნამეტანი კაი. ბატონო გია, დაპაიჯებული ხართ. ო, ძვირფას მადლობა. ბიჭო, ბატონი გია ისედაც აგერ არაა. მე იმ გიაზე გიჩივი, ჯაჯანიძეზე. ო, ჯაჯანიძე ნამეტანი კაია, მაგრამ. საჩუქრები იცის პაწა უცნაური. მოვა და მაჩუქებს ქვას. ქვა და აგური მინდა კიდო მე? რა უჭირს მერე? მაგიორში ჯადოს მოგვიხსნის და აურას გაგვიწმინდავს. აურის გაწმენდა კაია. კაი ხნის გასაწმენდი გვაქვს მაინც პაიგო. მე იცი. და აი საქორწინო ტანსაცმელი ვის უნდა შევაკერიოთ? იმას. ვის? აბა თუ გამოიცნობ რომელია? ვის ბიჭო? ჟორა იეზრო ხას? უიმბე ადამიანო ზალიკო ბერგერს რომელი ცნობს კაცი. შეგვჭამეს ამ სოფლელებმა. ჩამოეხეტებიან მერე თბილისში, დაადგებიან ფეის კონტროლზე და ჩემ დაარსებულ კლუბებში მე თვითონ აღარ მიშვებენ და მე კიდე კოსტუმი შემიკერეო იმას უთხოვენ უიმე. ამას უნდა შევაკერიო? აი ბატონო, შენი საქმე შენ უფრო იცი და მეჯვარედ ვინ მოგყავს? ხო, ვინ და როლანდი ეს ბიჭი. გადირიე ბიჭო? მაი უსაქმური ლოთი, ნარკომანი და ღვთისპირიდან გადავარდილი. რა ეშმაკად გინდა? რათ მინდა და ბაღანას მოანათლიე. მაგ წყალწაღებულს? რეიზა? იმიზა რომე მაგის მოდგმა, ჩვენ მოდგმას ცხრა ითაობა ვერ გეეკაროს. აუ, ჭკვიანურია მამიკო. ხო, რა გინდა? ოჩახ მამა. ხო, მამიკო და თამადად ვის დუძახოთ? თამადად? აა, თამადა ჩემპიონი კაცი მყავს შერჩეული. რომელი? რომელი და ილია თოფურია. ო, ილია მაგარია, მაგრამ მაი რო არ სვამს? ბიჭო, არ სვამს, მაგრამ გუბედავს ვინმე რეზა არ სვამო? თან წესრიგი გვექნება იმფერი, ეუთო ოდირი ვერ დეიწუნებს. ო, აია, დავპაიჯოთ მაი. პაიჯოთ. მამიკ, ცეკვაში რა ფერ ხარ? თუ ხარ მზად? რა ვარ ვარ? ვერ ნახე წეღან რა ფერ ვიცეკვე ბუდუს ცეკვა? მაი მერე მამა, ქეიფი რომ გახურდება. მთავარი ნეფე დედოფლის ცეკვა. ცეკვა ქართული იცი? ცეკვა ვიცი, ქართული ვიცი. ცეკვა ქართული არ ვიცი მამა. გასწავლი მერე ბიჭო. გაშალე ხელები. გადაიდევი თოხი მხარზე. გადააგდე ახლა თოხი. ახლა გადახედე მაყრელს. ახლა გადახედე ნათესავებს. ახლა მამიკო ჩამეიარე და გადახედე სტუმრებს, ვინმე ხომ არ გვაგლია. და მე მზადე გასმისთვის. გასმა რაია? გასმა რაია მამა და რა ფერს გურულები ვლაპარაკობთ? მაი ტემპი და სისხარტა გადაიტანებ ფეხებში. ოღონდ მეიცა, ჯერ არა. ჯერ პატარძალი ცეკვავს. შენ დგახარ და უკრავ ტაშს. თან ფიქრობ. ღირდა ახლა მის მოყვანა თუ არ ღირდა? გადაწყვიტე რომ ღირდა. გაგიხარდა მამა და აბა გოუსვი და გამოусვი, გოუსვი და გამოусვი. როცა მამას დუჯარებ, ყველაფერი კარგა იქნება. ცეკვა ხაზირია. და სიმღერაში რა შოვით მამა? ო, სიმღერის ერთ არ მეშინია. სიმღერას გურულები იქეთ ვასწავლით ვისაც გინდა. რა ვქნათ ახლა თუ იცი? დუძახე ბიჭებს და სიმღერით მე ვეფეროთ გურიას და მთელ საქართველოს. გიორგი! რამაზია! აყვაია, მოით აგერ, მოით, მოით, მოით! კარი, კარი, მო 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 მოით, მოით. და ეგ ახლა, აბა, დეიწყეთ თქვენ და ატყუებით ჩვენ. რა ჯობია ხალხო გურიაში ჩასვლას, გურულ კრიმანჭულს და მორიდებულ ფაცხას. მე ვინახეციცა, გულში გამდგრა რაცხა, ახლოს რომ მივედი, დიდურა ფერ დამცხა. მოუარე გვერდი, გავაგრძელე შარა, მესმის რიხიანი. გამარჯობა ძამა! არ არსებობს არსად ხალხი ჩვენი მსგავსი, მუდამ ვიცით ყველამ გურულობის ფასი. ჩაქუხაზე ჟუჟი რომ წააგავს ალმას ლიხაურის მისლში მოხტუნავე კალმახს. გაკირული სერი, ზვანი მაკვანეთი, დაგვილოცე ღმერთო ჩვენი ოზურგეთი. ბახმაროში კოცონს და კოცონზე ხმაურს ვეფერები ლანჩხუთს და ჩვენ შოხატაურს. გომის ცაზე შევხვდი, ჩამავალ მზის კურცხალს, ეშვი ჩამევიტან, შუერთებს უფსას. ამაყი ვართ ყველა, ჩვენი მჟავე წყალით, წიფნაგვარი ჯვარცმით, ხევით ნაბეღლავით. ზღვისპირეთი უნდა გადაცუროთ ნავით, დატყვით ურეკით და სვანე კაპროვანით. გაუმარჯოს ჩემს გურიას წეულის, სადაც ცხოვრობს ბევრი გადარეული, დაგილოცავთ გურულებო სიმარდეს, ვაჟკაცობას, იუმორს და სიმართლეს, გურულ ოდას ვატყეგრძელებ და ჩვენებურ კერიას, ჩემს ბაილეთს გაუმარჯოს შემოქმედს და მერიას, გაუმარჯოს გომის მთებს, მასთან კოხტა ბახმაროს, გურულებო ერთმანეთი ვადიდოთ და ვახაროთ. ჩვენ გურული ღვეზლით ვხდებით ქრისტეს შობას, გადაბარდნი მთებში ვლოცავთ კალანდობას. სააღდგომოდ ვიწყებთ შუხუთლების ლელოს, ვლოცავთ გურიას და ვლოცავთ საქართველოს. ჩემო გურია, მუდამ მინდიხარ და კითხვავ, ჩემოი ნენა, როის მიდიხარ? აი სიმღერა ნამედარი კაია, მაგრამ დაშლა არ მოშლის და გასვლის მუსიკა გვაქვს მამიკო? რა არ გვაქვს? ჩვენი გურული ლელო. ხო და დაცხე აბა! რომან ქერქაძე და დავით ბეკოშვილი, ჯგუფი ქორალი, გიორგი მაღლაფერიძე, აკაკი კიკვაძე და რამაზ ტყეშელაშვილი.